prezentația ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ჩემთანაც არის მოსწავლეზე საუბარი და მასაც აქვს ძალიან ბევრი პრობლემები ინტერვიუში გამოჩნდა და გარეგანი იქ იყო გარეგანი შეფასებაზე აქცენტი და ჩემთან სულ სხვა კუთხით არის ნახული და წარმოგიდგენთ ახლა პრობლემები მასწავლებლისა და მოსწავლეების თანამშრომლობის პროცესში. Მე გახლავართ სამცხეთის რეგიონის ზუგდიდის მუნიციპალიტეტის ეროვნული საზოგადო გეგმის დანერგვისა და განვითარების კოორდინატორი ირმა გამსახურდია. ჩემი ინტერვიუ სტატია მომზადდა ჩაღმავებული ინტერვიუის საფუძველზე, რესპონდენტი იყო 17 წლის მამრობითი სქესის საჯარო სკოლის 12 კლას დამთავრებული. Statiași, man, profesorul din interioși, da, bevri, gulistki, ligam, tu am ieșit, da, din misar, mi dau tu care am ieșit, am scolist, armat, da, boli, da, am curs, da, taure, boli, da, mai ce, ar, când acum copile, biscurți, nu, ba, ima, da, da, ca și rebit, სწავლების პროცესთან დაკავშირებით და აი მე გამოვკეთე რამდენი ორი პრობლემა, მაგრამ გვიყო მეტი პრობლემები მის ინტერვიუში, მითხრა თქვა. მასწავლებელსა და მოსწავლეს შორის არაპოზიტიური ურთიერთობის უარყოფი და დასახვა სწავლის ხარისხზე მასწავლებლის მიერ განმავითარებელი შეფასების არაეფექტურად გამოყენება. Მასწავლებელსა და მოსწავლეს შორის არაპოზიტიური ურთიერთობის უარყოფი და დასახვა სწავლის ხარისხზე ამ პოზიტიური სასწავლო გარემოს ქმნის ყველაფერი. იქნება ეს საინტერესო გაკვეთილი მოწესრიგებული საკლასო ოთახი თუ იქ შესული მოსწავლეებისთვის ხიმილით შეგებება. მასწავლებელი ყოველთვის მზად უნდა იყოს სწავლის მოტივაციის ასამაღლებლად. უპასუხოს მოსწავლეთა კითხვებს ან მასთან ერთად ჯოს პასუხები. ამავდროულად ის თავად უნდა შეეცადოს აღწერას ცნობის მოყვარეობა მოსწავლეებში. Ჩემი რესპონდენტის ასე იხსენებს სკოლაში გატარებულ ერთ ჩვეულებრივ დღეს. მაინტერესებდა ფიზიკის შესწავლა, ცდილობდი მისწავლა სახელმძღვანელოებიდან. მასალას კითხულობდი, ცდილობდი გამიაზრებინა, მაგრამ მასწავლებელს როდესაც შეკითხვას დაუსვამდი, პასუხობდა, რომ შემდეგ წლებში ვისწავლიდი. ფიქრობდი, პატარა არ მომდენო კლასებში ამიხსნიან და განმიმარტავენ საინტერესო თემებს, მაგრამ შემდეგ წლებშიც არაფერი შეცვლილა. მქონდა პრობლემები ეს წერაში, ჩემი დაწერილი ესეებს მასწავლებელი მაღალ ქულაზე მიფასებდა. შეფასებით კმაყოფილი იყო, მაგრამ არ ვიყავი კმაყოფილი საკუთარი ნაწილით, იმიტომ რომ ჩანდა არაპროფესიონალის ხელი. მასწავლებელი მაძლევდა რჩევას, რომელიც არ იყო საკმარისი კარგი შედეგების მისაღებად, რაც დამტკიცდა იმით, რომ არაერთხელ მივიღე მონაწილეობა ესეების კონკურსში, სადაც ვერადროს წარმატებას ვერ მივახდი. შეფასებით კრიტერიუმები, როდესაც განვიხილე შეფასებელი ჟიურისაგან მიღებულმა პასუხმა დამარცხნა, რომ არ ვიცოდი, რას ნიშნავს ეს. შემდეგში, როდესაც მაქსიმალურად ვიცოდი, რომ ჩემი ქართული მასწავლებლისგან მიიღო პასუხები დაგროვილ შეკითხვებზე, ის მხოლოდ ტრაფარეტულ პასუხებით შემოიფარგლებოდა და მისთვის გაუგებარი იყო საერთოდ, რას მეკითხებოდი. მოსწავლე უკმაყოფილებას გამოხატავს ამ საგნის პედაგოგების მიმართ, იმიტომ რომ მას კითხვებზე პასუხების მოძიება ხდებოდა სხვაგან. ანუ უფრო მისთვლიდა, რომ უფრო კომპეტენტური ადამიანები იყო სხვა სკოლაში ან სხვა მასწავლებელი, იმიტომ რომ აი ეს ამგაცდას უჩენდა ის, რომ კითხვებზე ვერასდროს ვერ ღებულობდიო პასუხს, მიუხედავად იმისა, რომ მაღალი შეფასება მქონდაო. და ეს მაღალი შეფასება ძირითადად რატომ ქონდა, ეს არასდროს არ ვიცოდიო.
აქედან გამომდინარე, აი მასწავლებლის მიერ განმარტებული შეფასების არაეფექტურად გამოყენება, სასწავლო მიზნების განსაზღვრა გადამწყვეტებია სწავლების ეფექტურად დაგეგმვისა და შეფასების დროს, განმარტებული შეფასების ინსტრუმენტების გამოყენებით მასწავლებელი იყენებს ინფორმაციას იმის შესახებ, თუ რამდენად კარგად გაიგეს მასწავლებელმა შესწავლილი მასალა, რა სირთულეებს აწყდებიან ისინი სწავლის პროცესში, რა გამოსდით კარგად, რა არის მათი ინტერესის სფერო და ზოგადად რამდენად ეფექტიანია სასწავლო პროცესი. ჩემი რესპონდენტი შეფასებაზე ასე საუბრობს. კარგი შეფასება მქონდა იმის საფუძველზე, რომ 7 მოსწავლე ვიყავით კლასში და შესაბამისად ამ 7-დან გაგვეთეს მხოლოდ 2 ვყვებოდით. ჩემ შემთხვევაში ტურისტვის მაფასებდნენ, მარტო ამბობდნენ ყოჩაღ და ჟურნალში როდის ჩაწერდნენ ქულას, ეს ხომ საერთოდ არ ვიცოდი. დღეს ხომ არავინ არ აკონტროლებს, ვინ რისთვის წერს ქულებს, არანაირი განმარტება იმისა, თუ რატომ ათიანი, რატომ მეგშვენი და რატომ შვიდიანი. არც ის ვიცოდი, რაში ვარ ძლიერი და რაში სუსტი, რაც მაძლევს და განვითარების არანაირ პერსპექტივას არ მაძლევდა. ყველაზე კარგ შემთხვევაში შეგიძლია მიიღო ისეთი შეფასება, როგორც არ მეტი მუშაობა გჭირდება. ინტერვიუში ჩანს, რომ მოსწავლე ქართულის გაკვეთილზე ტექსტის ან ანალიზზე მუშობისას აწყდებოდა შემდეგ პრობლემებს. ტექსტის ანალიზი სკოლის მასწავლებელი დადებითად დაფასებდა და მაღალ ქულებს მიწერდა, მაგრამ პასუხს ვერ ღებულობდი, თუ რატომ იყო მაღალ ქულაზე შეფასებული. შეფასებით კიდემ იყო უბრალოდ კლუბ კარგია და მორჩა, მეტ არაფერს არ მიუბნებოდნენ. და ამისგან გამომდინარე, ეს მოსწავლე იძულებული ხდებოდა შემდეგ, როგორც უკვე აღნიშნე, მოეძებნა პედაგოგები, რომლებიც მას გაუწევდნენ უკვე რეკომენდაციას და ამაში ინტერვიუში აღნიშნავს ის, რომ ეს პანდემიის ჟამს, როდესაც ტელესკოლის გადაცემები რომ გადიოდა, ამ ძალიან შემიწუხელი და პირდაპირი კავშირით დაუმყარეო ქართულის პედაგოგთან, რომელმაც ძალიან დიდი დახმარება გამიწია. ინტერვიუს ღირებულება ფასეულია ყველა იმ ადამიანის, ვის მუშაობს საგანმანათლებლო სივრცეში. რესპონდენტის პასუხების განზოგადებათ თუ გავაკეთებ, ჯერ კიდევ ბევრი ნაბიჯია გადასადგმელი აღნიშნული უმნიშვნელოვანესი პრობლემის მოსაგვარებლად. თითქოს და ყველასთვის ნაცნობი პრობლემა, მაგრამ ეს პრობლემა აშკრად დგას საჯარო სკოლებში. ძირითადი მიგნებები მასწავლებლები მოსწავლეთა დასმულ შეკითხვებს არ იყენებენ რესურსად და ყურადღებას არ აქცევენ, ამით ხდება მოსწავლეების დემოტივირება. გაუგებარი შეფასებები იქნება, ეს ათიანი თუ უაზროდ ნათქვამი ყოჩაღ და მეტი მუშაობა გჭირდება, ასევე იწვევს დემოტივირებას ბავშვებისას. ეს დასტურდება იმითაც, რასაც ამბობს ნარატორი. ეს იყო მცირედი ის, რაც მე ამოვიღე ჩემი ინტერვიუდან. მადლობთ ყურადღებისთვის.